ჩეხება ამას რომ გარკვეული კონკრეტული ორგანიზაცია დანაშაულებრივ ორგანიზაციად რო გამოცხადდეს ამას ჭირდება შესაბამისი პროცესი მაგრამ ამ ეტაპზე ესეთი განხილვის საკითხი ჩვენში არ დასმულა და ამას არ განიხილავს ხელისუფლება როგორც ასეთ შეჯერებს ანუ და ირაკლი არასამეცნიერო კავშირებთან მას სამართლებრივი ვენის უფლება რომ ამ პოსტზე ყოფნა დაიკავოს პარტიის თავმჯდომარის პარტიის თავმჯდომარით. Რაც შეეხება სამართლებრივ შესაძლებლობას, რამდენად შეიძლება ეს ადამიანი, ანუ ირაკლი ალასანია, თავდაცვის მინისტრი, საქართველოს მთავრობის წარმომადგენელი იყოს პოლიტიკური პარტიის თავმჯდომარე, ამაში აბსოლუტურად არანაირი სამართლებრივი წინაღობა არ არსებობს, უფრო მეტიც გეტყვით, საქართველოს კონსტიტუციით არის გათვალისწინებული, რომ ერთ-ერთი თანამდებობა, რომელსაც შეიძლება მინისტრი ეჭიროს, ეს არის მხოლოდ პარტიული თანამდებობა, აქვე გეტყვით იმას, რომ კანონი საჯარო სამსახურის შესახებ და კანონი თავდაცვის შესახებ ესე დაკრძალვას არ აწესებს ირაკლი ალასანიასთვის და უფრო მეტიც ჩვენ გვაქვს ელემენტარულად იმის პრეცედენტები, როდესაც საქართველოს პრემიერ-მინისტრი კოალიციის თავმჯდომარე ერთ-ერთი კონკრეტული პარტიის თავმჯდომარე, კოალიციის შემოვალი პარტიის თავმჯდომარე და ასევე ყავს მინისტრი, ვიცე-პრემიერი, რომელიც არის ასევე კონკრეტული პარტიის გენერალური მდივანი. შესაბამისად, ეს საკითხი სამართლებრივი საკითხი დიდი ხანია გავლილია კოალიციაში, აბსოლუტურად არც პარტიას ამას თანამმართებაში პრობლემა არ გააჩნია და ამასთან სამართლებრივი დაბრკოლება არ არსებობს. აქვე ვიტყვი იმას, რომ სპეკულაციები ამის თაობაზე მე ვთქვი რომ საერთოდ უსაფუძლოა და სამწუხაროა, როდესაც ესეთ სპეკულაციებს მიიძლევიან ექსპერტები, რომ ადამიანები, რომლებიც საკუთარ თავს ექსპერტებად უწოდებენ და ამ ექსპერტებს როგორც მინიმუმ მოუწოდებ, რომ კანონში ჩაიხედონ და მხოლოდ ამის შემდეგ გააკეთონ ანალოგიური განცხადებები. მე გეტყვით იმის, რომ პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნება, საკუთარი პოლიტიკური მოქმედების გარიზრაზე საუბრობდა და დანაპირებიც იყო წინა საარჩევნო დანაპირებიც, რომ ჩვენ საარჩევნო კოდექსს გადავხედავდით. ჩვენ ჩავატარეთ ერთი ეტაპი საარჩევნო რეფორმის, რომელიც მიზნად ისახავდა და გულისხმობდა იმ მუხლების და იმ საკითხების რეფორმირებას, რომელიც დაკავშირებული იყო ადგილობრივი თვითმმართველობის საკითხებთან, ვინაიდან ჩვენ არ გვინდოდა ეს პროცესი გაგრძელებულიყო და მაქსიმალურად სწრაფად მოგვესწრო იმ მუხლების ადაპტირება, რომელიც შეეხებოდა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს და ზუსტად მაკროცესის დასაწყისშივე თქვით, რომ ჩვენ ეს არის სეგმენტური, ახლა ვისაუბრებთ ადგილობრივი თვითმმართველობაზე და შემდგომში ვილაპარაკებთ საერთოდ საპარლამენტო არჩევნებზე, ვინაიდან უფრო უკეთესად უნდა მოემზადოთ 2016 წლის არჩევნებისათვის. არის ძალიან ბევრი საკითხი, რომელიც საერთო შეთანხმების საკითხი უნდა იყოს. მე საერთოდ არასწორად მიმაჩნია ერთის მხრივის, რომ ასე ვთქვათ, ცალ-ცალკე იკრიბება პოლიტიკური სპექტრი, რაიმე ფორმის, კიდე ეს საპარლამენტო, კიდე არასაპარლამენტო იყოს. მე მგონი არავის არ აქვს საფუძველი იმის თქმისა, რომ მოქმედი ხელისუფლება ვერ უზრუნველყოფს ჩართულობას ან არ უზრუნველყოფს ჩართულობას. ამის მაგალითი თუნდაც გამოდგება ის, რომ ჩვენ დიდი ჩართულობით და ფართო ჩართულობით უზრუნველყოფთ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების წინ ჩატარებული საარჩევნო კოდექსის რეფორმა. ასე რომ ამის მზაობა და ასე ვთქვათ, პოლიტიკური ნება არსებობს, უბრალოდ საუბარია, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, შევთანხმდეთ გარკვეულ ფორმებზე, იმიტომ რომ ყველა საქმეს რო წარიმართოს და დასრულდეს, სჭირდება საკუთარი ფორმა. საკითხები არის ბევრი კონკრეტული მიმართულებებით, მე არ ჩამოყვები, მაგრამ უბრალოდ ერთ რაღაცას გავახსენებ, მაშინ როდესაც ჩვენ ვიყავით ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ რუიანში და ექვსიანში, კოალიციის შემოვალი პრაქტიკულად ხუთი პარტია, ნუ მაშინ დიდი პარტია დემოკრატია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო არ არსებობდა, ხუთი პარტიას პრაქტიკულად აქვს გარკვეულწილად შეთანხმებული პოზიციები, რომელიც ჩვენ მაშინ საზოგადოებას წარუდგინეთ. თავისებული დემოკრატები ამ მხრივ ჩვენ ასე ვთქვათ, კლავად ერთგულნი ჩვენი შეთავაზების და ვთვლით, რომ იმ დოკუმენტში და იმ პოზიციებში, რა პოზიციებში თავის დროზე იყო, არის ბევრი საკითხი, ბევრი სხვადასხვა ვარიანტი, რომელიც გააუმჯობესებდა სისტემას და აქედან შეიძლება ჩვენ დავიწყოთ და ვიმუშაოთ. მაგრამ ეს არ არის ასე ვთქვათ, ლიმიტირებული მხოლოდ იქ განსაზღვრულ პოზიციებზე, შეიძლება ჩვენ უფრო უკეთესი მოვიფიქროთ ან უფრო უკეთესი პრაქტიკა ვნახოთ. საზოგადოების ქვეყნებში, სადაც ადეკვატური ასახვა მოხდება პოლიტიკური გუნება განწყობილებებისა ჩვენი საზოგადოების პარლამენტში.
ვინ გააკეთა ეს განცხადება? ერთ-ერთმა ორგანიზატორმა აქციის. და ვინ არის? მართლმადიდებლური ეკლესიის წარმომადგენლები. არ ვიცი ამ განცხადებას არ ვიცდობ, მაგრამ ერთმნიშვნელოვნად საქართველოს კანონმდებლობა უზრუნველყოფს ყველას აბსოლუტურად რელიგიური თავისუფლების გამოხატულებას და მით უმეტეს რაც შეეხება ებრაულ თემს, მე უბრალოდ ვიტყოდი, რომ პრაქტიკულად 26 საუკუნოვანი მეგობრობის და ძმობის დღესასწაული გაქვთ ჩვენ და ამას აღვნიშნავთ, საერთოდ არასოდეს არ ყოფილა ესეთი დაპირისპირება და არც იქნება და ვერ ვცხედავ საზოგადოებაში რეალურად ამის შესაძლებლობას, რომ რაიმე ფორმით ვინმე წააქეზოს რაიმე დონის რელიგიური დაპირისპირება, არა მხოლოდ ებრაულ თემთან, არამედ ნებისმიერ რელიგიური წარმომადგენლობის რელიგიასთან, რომელიც კი არსებობს საქართველოში. ამის შესაძლებლობას ვერ ვხედავ და პირიქით მე მიმაჩნია, რომ საქართველოში ამის საფუძველი არ არსებობს და უკანასკნელი მოვლენები, რომელიც ცნობილი იყო საზოგადოებისთვის, ეს არის ძალიან დიდი პრობლემა და ეს პრობლემა აუცილებლად უნდა იქნეს გამოძიებული და არ ვარ დარწმუნებული, რომ ეს, ასე ვთქვათ, მოქმედებები, რომელზეც ახლა მე ვსაუბრობ, არ არის წაკეზებული, გარკვეულწილად ამ შემთხვევაში ვსაუბრობ აჭარაში მომხდარ ინციდენტებზე. არა, რაც შეეხება ქალებს, მე აბსოლუტურად მიმაჩნია, რომ ქალიც და კაციც არის აბსოლუტურად თანაბარუფლებიანი და თანასწორი საზოგადოების წევრი. მე ვთვლი, რომ საქართველოში სამწუხაროდ რაც დღეს ხდება, ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი, აბსოლუტურად დასაგმობი, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება გარკვეულწილად მივეცით, ასე ვთქვათ, თავისუფლება საკუთარ თავს და ჩავთვალეთ, რომ ყველაფერი მოგვარებულია და ყველა თანასწორად უდგებით ქალებსაც და კაცებსაც. როგორც ჩანს, ეს პრობლემა გვაქვს, როგორც ჩანს, ამ პრობლემებს ჩვენ სერიოზულად არ აღვიქვამდით და ამაზე არ ვსაუბრობ მხოლოდ ხელისუფლებაზე, ამ ხელისუფლებაზე ან წინა ხელისუფლებაზე, ზოგადად ვსაუბრობ საზოგადოებაზე. ამ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, აუცილებელია საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლება, ეს ერთი, და მეორე, ელემენტარულად ყველამ კარგად უნდა შეიგნოს და გაიაზროს, რომ ყველა არის თავისუფალი ადამიანი და ნებისმიერი თავისუფალი ადამიანის წინაშე ჩადანილი დანაშაული არის დასჯადი ქმედება, მიუხედავად მისი სქესისა.